ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა ხანგრძლივ პერსპექტივაში გულისხმობს საქართველოს მოქალაქეებისთვის გამარტივებულ მიმოსვლას ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში. გამარტივება მაშინ, როდესაც ეს სულად ამოქმედდება, ნიშნავს ხანმოკლე პერიოდით საქართველოს მოქალაქეების უვიზოდ შესვლის შესაძლებლობას ევროპის კავშირის ქვეყნებში ტურისტული დანიშნულებით. ეს არ შეეხება სპეციალური სამუშაო ნებართვის მაძიებელ ადამიანებს, არ შეეხება მათ, ვისაც სწავლა-განათლება ექნებათ გადაწყვეტილი ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში, მაგრამ ხანმოკლე პერიოდით გასართობად დასასვენებლად, ისე რომ არ იმუშაონ, არ დარჩნენ საცხოვრებლად, ადამიანებს შეეწრებათ უვიზოდ შესვლა ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში. მაგალითად, ერთკვირიანი სემინარი იმართება იტალიაში, ხო? ან ტურისტულად მინდა ერთი კვირა დასვენება იტალიაში. აი ამას აღარ დაჭირდება სავიზო რიგში ჩადგობა და შესაბამისი ნებართვის მოთხოვნა. ევროკავშირსა და საქართველოს შორის სავიზო ურთიერთობის გამარტივება მოიცავს ერთ დიდ მიზანს, ეს არის ხალხის დაახლოება, შესაძლებლობის გაჩენა საიმისოდ, რომ ადამიანების დონეზე ურთიერთობების განვითარებას ხელი შეეწყოს თუნდაც გამარტივებული სამგზავრო პროცედურებით. როდესაც ერთი ადამიანი ერთ საკუთარი მოქალაქეების სახელმწიფოდან მეორე სახელმწიფოში აპირებს წასვლას, მაგალითად სამუშაოდ, ამ ადამიანს შრომითი საქმიანობის განხორციელებისას იმ სახელმწიფოს ეკონომიკაში, სადაც მუშაობს, უნდა შეჰქონდეს თავისი წილი, ხო? მარტივი არის მიზეზი. ნებისმიერი უცხოელი ჩამოსული სხვა ქვეყნიდან, თუნდაც საქართველოს ჩამოსული, არის კონკურენტი შრომით ბაზარზე იმ სახელმწიფოს მოქალაქეებისა, რომელშიც ის აპირებს სამუშაოდ წასვლას. ეს თავის მხრივ უკავშირდება საბოლოო ჯამში სახელმწიფო სუვერენიტეტის დაცვას, იმიტომ რომ სახელმწიფოს ვალდებულება არის ჯერ საკუთარი მოქალაქეების დაცვა, შრომითი მიზნით ადამიანის ერთი სახელმწიფოდან მეორე სახელმწიფოში გადაადგილება ყოველთვის დაკავშირებული არის შესაბამისი ნებართვის მიღებასთან. ერთ-ერთი ხელშეკრულება, რაღაც გამონაკლისის თუ არ მიაღწევენ სახელმწიფოები, ზოგადად ვერ მოიაზრებს მუშახელის თავისუფლებაზე გადინება, შედინებას ერთ სახელმწიფოდან მეორეში, იმიტომ რომ ამას ჭირდება რეგულაცია. საქართველოს ევროკავშირ შორის სავიზო ურთიერთობების გამარტივება აპრიორი არ მოიცავს უნებართვოდ, ან ვიზის გარეშე, ან ესე თავისუფლად შრომითი დანიშნულებისთვის ადამიანების გადინებას საქართველოდან ევროკავშირში ან ევროკავშირიდან საქართველოში. ეს იყო ლიბერალიზებული მთლიანად. საქართველოში უცხოელს შეეძლო გარკვეული ქვეყნებიდან, მაგალითად შემოსვლა 365 დღით უვიზოდ და იქ არ იყო დანიშნულება, მერე სტუდენტი იყო, დასაქმებული იყო თუ უბრალოდ ტურისტი, შეეძლო ყოფნა, არ მოითხოვებოდა საქართველოს კანონმდებლობით არანაირი წინასწარი ნებართვა. დღეს უკვე უცხოელები, ისინი რომლებიც საქართველოში უკვე ხანგრძლივი სამუშაო კონტრაქტით არიან დასაქმებულნი, ემზადებიან საიმისოდ, რომ 1 სექტემბრის შემდეგ შეცვლილი კანონმდებლობის ამოქმედების პირობებში ჰქონდეთ შესაბამისი ნებართვა საქართველოს სახელმწიფოსგან, რომ აქ იმუშაოთ. ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმა საქართველოს თხოვს მარტივ რაღაცას. ორივე მხარეს, ევროკავშირს და საქართველოს, გსურს, რომ ერთმანეთში მიმოსვლა იყოს მარტივი. მაგრამ სიმარტივე არ არის მარტო მიმოსვლის ამოსავალი წერტილი. ეს სიმარტივე მიმოსვლა არ უნდა იწოდეს სხვა პრობლემებს. საფრთხეს არ უნდა ქმნიდეს არც ჩვენ სახელმწიფოსთვის, არც ევროკავშირისთვის, ხო? აქედან გამომდინარე, საქართველოს და ევროკავშირის შორის ურთიერთობაში მნიშვნელოვანია აი ამ მარტივი მიმოსვლის ასევე უსაფრთხო მიმოსვლად გადაქცევა. მაგალითად, იყოს შესაბამისი შემოწმება სიტყვაზე სასაზღვრო გამშვებ პუნქტზე, ხო? არა მარტო ადამიანისა, დამნაშავე არ არის დამნაშავე, მართლა სტუდენტია თუ იტყუება, რომ სტუდენტია, არამედ რა გადააქთან, ხო? მაგალითად, არ შეაქვს ნარკოტიკი ან არ შეაქვს ასაფეთქებელი ნივთიერება, ან უსაფრთხო და თავისუფალი გადაადგილება არის მიზანი, რომლისკენაც ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულების პროცესში ორივე მხარე, საქართველო და ევროკავშირი, მიესწრაფეს. ევროკავშირის სტანდარტის შესაბამისად, რომელიც საქართველოს საჩვენს უკვე საკმაოდ წარმატებულად, კარგად და მეტანაკლებად უმტკივნეულადაც გადმოიღო, ადამიანის ადვილად გატარებას საზღვარზე, რაც ასევე მოიცავს უსაფრთხო გატარებას მისთვისაც და სხვებისთვისაც, ქვია საზღვრის ინტეგრირებული მართვა. და მოიაზრებს იმას, რომ ერთი უწყების შიგნით სხვადასხვა სამსახურები ერთმანეთთან მუშაობს. უწყების შორის თანამშრომლობა ნიშნავს იმას, რომ მე მოქალაქე, როცა საზღვარს ვქვე, სულ არ უნდა ვიგებდე. აი ეს უწყებები ერთმანეთში როგორ ცვლიან ინფორმაციას ჩემზე ან სხვაზე, ეს ჩემი პრობლემა არ არის, ხო? არის სახელმწიფოს მოსაგვარებელი საკითხი. ამიტომ ეს ინტეგრირებული საზღვრის მართვა ისევ ნიშნავს იმას, რომ მე მოქალაქეს მიადვილდება გადასვლა, მაგრამ არც მე მექმნება საფრთხეს ხვისგან და არც მე ვუქმნის სხვას საფრთხეს. შენ საქართველო, თუ გინდა რომ ევროკავშირი გენდოს,
და პირიქით, შენ ევროკავშირში თუ მინდა რომ საქართველოს გენდოს, საიმისოთ რომ ჩვენ ესე თავისუფლად ვიაროთ ერთ მეორესთან, მოდი ესე შევთანხმდეთ ერთ ენაზე ვილაპარაკოთ. თქონდა ეს საალგოს ინტეგრირებული მართვა, თუ ვიცოდეთ რა მოლოდინებია, რომ მე საფრთხეებზეც ერთად ვიმუშაოთ.